დებო, ძმებო, თანამემამულებო. დღეს ქართველი ერი არის მოტყუებული. 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნები არის მასშტაბურად გაყალბებული. ქართველი ერი ამ უმსგავსო საქციელს არავითარ შემთხვევაში არ შეეგუება. მოგიწოდებთ ყველას 23 ოქტომბერს 12 საათზე დედაენის ძეგლთან შევიკრიბოთ, რათა ვანახოთ ხელისუფლებას, რომ ქართველი ერი არის ერთ მუჭად შეკრული და არ შეეგუება ასეთ არადემოკრატიულ არჩევნებს. მოგიწოდებთ კიდევ ყველას ერთად, რომ ამერიკაში გაეროსთან შაბათს 22 ოქტომბერს 3 საათზე შევიკრიბოთ, რათა ვაცნობოთ მთელ მსოფლიოს, რომ საქართველოში მასშტაბური გაყალბებაა, რომ საქართველოში არ არის ხელისუფლება, რომ საქართველოში არ არსებობს ოპოზიცია და დავდგეთ ერთად, რათა გადავარჩინოთ ჩვენი სამშობლო.